ციხეს 10000-ლარიანი გერაოთი დატოვებს პოლიციელი, რომელმაც გამოძიების ვერსიით ბათუმში ცოლზე იძალა და სახისა და სხეულის არეში დაზიანებები მიაყენა. სახელმწიფო ბრალდება 53 წლის ნუგზარ სამნიძის მიმართ პატიმრობას ითხოვდა. ხარებს თამარ თედიაშვილი ესაუბრა, ის გვერდება ბათუმიდან პექტაპირ ეთერში. დიახლოკაშინაგან საქმეთა სამინისტროს დაცვის პოლიციელის თანამშრომელი, რომელსაც გამოძიება ედავება ცოლის მიმართ ფიზიკურ ძალადობას და საპატიმროს 10000-ლარიანი გირაოს სანაცვლოდ დატოვებს. 53 წლის ნუგზარ სამნიძე ბრალს აღიარებს. პროკურატურა აღკვეთი ღონისძიების სახით ითხოვდა პატიმრობას, თუმცა სასამართლომ არ გაიზიარა პროკურატურის შუამდგომლობა და მამაკაცი 10000-ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა. გამოძიების ვერსიით 4 დეკემბერს ნუგზარ სამნიძე ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა საკუთარ მეუღლეს ავტომობილში ხალხმრავალ ქუჩაზე. ქალს აღენიშნება დაზიანებები სახისა და სხეულის არეში. დაზარალებულმა ქალმა თავად მიმართა პოლიციას, თუმცა სასამართლომ დღეს ნუგზარ სამნიძე 10000-ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა. დაცვის მხარე ამბობს, რომ ეთანხმება სასამართლო გადაწყვეტილებას და მამაკაცი არ წარმოადგენს საფრთხეს არც საზოგადოებისთვის და არც საკუთარი მეუღლისთვის. რაც შეეხება ბრალდების პოზიციას, პროკურატურა არ ეთანხმება სასამართლოს გადაწყვეტილებას და ამბობს, რომ ქუთაისის აპელაციო სასამართლოში გადაწყვეტილებას აუცილებლად გაასაჩივრებენ. გარდა 10000-ლარიანი გირაოსა, ნუგზარ სამნიძეს აეკრძალა დაზარალებულ ქალთან გამოძიების პროცესში მიახლოება და ყოველგვარი კომუნიკაცია. ნაზარებულთა მიახლოვება მასთან ნებისმიერი სენსაციის კომუნიკაცია. გადაკმაყოფილდა ბრალდების ხარისხშუამდგომლობა თანამდებობიდან გადაყენებასთან დაკავშირებით. აღნიშნულს რა თქმა უნდა ეთანხმებოდა სწორი შეფასება მის აღნიშნულს სასამართლო გამომდინარე იქიდან, რომ რაღაც შერაცხულ ქმედებას შემდაცვის პირის მიმართ სამსახურებთან დაკავშირებით არანაირი შემხებლობა არ ქონია და შესაბამისად ბრალდების ხარისხის მოთხოვნა უსაფუძვლო იყო და სწორედაც აღნიშნულდა გამომდინარე სასამართლო გაითვალისწინა ჩვენი მიერ წარდგენილი მოსაზრება და შესაბამისად მიიღო სწორი გადაწყვეტილება. სასამართლომ არ გაიზიარა ჩვენი შუამდგომლობა და ბრალდებულს აღკვეთი ღონისძიების სახით შეუხარდა საპატიმრო გირაო 10000 ლარის ოდნობით, რომელიც გადახდა შემთხვევაში დატოვებს საპატიმრო დაწესებულებას, თუმცა რა თქმა უნდა ბრალდების მხარე არ ეთანხმება სასამართლოს აღნიშნულ გადაწყვეტილებას და დასაბუთებული განჩინების ჩაბარების შემდგომ ბრალდების მხარე აღნიშნულ განჩინებას გაასაჩივრებს ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში. საქმე აღძრულია 126-ე პრიმამუხლის პირველი ნაწილით, რაც გულისხმობს ოჯახის წევრის მიმართ ფიზიკურ ძალადობას. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მამაკაც 2 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. როგორც უკვე გითხარით, შინაგან საქმეთა სამინისტროს დაცვის პოლიციის თანამშრომელმა საპატიმრო დღეს 10000-ლარიანი გირაოს სანაცვლოდ დატოვა.